დიდი მთიები, ეპისკოპოსი ისე. ეს საგალობლის სიტყვებია, სადაც წმინდა მღვდელმთავარი ისე წილკნელი მნათობსაა შემსგავსებული. წმინდა ასურელი მამა წილკნის კათედრაზე მეექვსე საუკუნეში აღსახლდა და მთელი ის მხარე განანათლო მოღვაწეობით. ქართლის ცხოვრების მიხედვით სამღვდელმთავრო კათედრა აქ მანამდე არსებობდა. ეს საეპისკოპოსო დღევანდელ დღესაც საეკლესიო ადმინისტრაციულ ერთეულთა შორისაა და კვლავ წილკნის ეპარქია ეწოდება. ეპარქიის ამჟამინდელი მღვდელმთავარი მიტროპოლიტი ზოსიმე კათედრას 1984 წლიდან მართავს. წმინდა მღვდელმთავარს შევთხოვოთ ლოცვითი შეწევნა და ვიდრე მისი მოღვაწეობის შესახებ ვითხოვდეთ რამეს, ეპარქიის ისტორია გავიხსენოთ. ისე წილკნელის მღვდელმთავრად გამორჩება მოგეხსენებათ ღვთის განსაკუთრებული ძალისა და ნიჭის გამოვლინება იყო. იმ დროს წილკანში საეპისკოპოსო კათედრა იყო თავისუფალი. საქართველოს ეკლესიის მაშინდელ მამამთავარს ღვთისაგან მიეცა ასეთი გულისხმიერება, რომ ახალი სამღვდელმთავრო პირები უნდა შეერჩიათ სწორედ ასურელ მამათაგან. ღვთისმშობლის ტაძარი აშენდა მეოთხე საუკუნის შუა ხანებში ბაქარის მიერ, რომლის დროსაც ბიზანტიიდან იქნა საქართველოში ის სასწაულთმოქმედი ხატი ჩამოსვენებული, წილკნის ღვთისმშობელი. აი ეს ხატი მაშინ დაბრძანდა წილკანში და ვარაუდობენ, რომ მეფე ბაქარის დროს უკვე წილკნის ტაძარი მოიაზრებოდა როგორც საკათალიკოსო საყდარი და საკათალიკოსო ცენტრი. ისე წილკნელის ამ კათედრაზე დადგენაშიც ღვთის განსაკუთრებული ძალავლინდება, რასაც დიდი მნიშვნელობა ჰქონდა მომავალში ამ სამწუხაროს გაძლიერებისათვის და მართლაც დიდად გაისარჯა წმინდა მღვდელმთავარი ისე წილკნის რეგიონში, რომელსაც უდიდესი მისია ჰქონდა დაგესრებული ჩვენი ქვეყნისაგან. წმინდა მეფე ვახტანგ გორგასლის მიერ საკათალიკოსოსა და 12 საეპისკოპოსოს დაფუძნებისას წილკანი არიხსენიება. შესაძლოა იგი უკვე არსებული ძველი ეპარქია ან საეკლესიო გარდაქმნის შემდგომ მეხუთე საუკუნეში დაარსდა. ერთხელ ნეტარმა იოანე ზედაზნელმა მოუწოდა თავის მოწაფეებს, ისე წილკნელს და შიომღვიმელს, რათა სათნოებაში გამოეცადა ისინი და ხალხისათვის ქრისტეს ძლიერება ეჩვენებინა. აი ამ სამი დიდი წმინდანის მნათობის შეხვედრა განსაკუთრებული მოვლენა იყო ჩვენი სულიერი ცხოვრებისათვის და იქ თითოეულმა გამოაჩინა, გააცხადა თავისი მადლი. წმინდა მამამ თავის სულიერ შვილებს უბრძანა სასწაულები აღესრულებინათ და ამით ხალხის წინაშე განეცხადებინათ ძლიერება მათგან თაყვანცემული ღმერთისა. ღირსმა მამებმა მორჩილებით მიიღეს ლოცვაკურთხევა. თითოეულმა გამოაჩინა, გააცხადა თავისი მადლი. ივანე ზედაზნელმა მოახდინა სასწაული, როცა ჩექილ სავსე წყალი იქნა ხაერში გაჩერებული, მისი ლოცვით ეს საკვირველება იყო ძალიან დიდი. შემდგომ შიომღვიმელმა ხელით აგმია ნაკვერჩხალი, დაიდო ხელზე და ამან არ დაწვა ხელი მისი და იმოაგმია ყველა სუკმია და ამანაც გაკვირება გამოიწვია ყველას. ბოლოს ივანე ზედაზნელის თხოვს თავის ნამოწაფარს, წმინდა ისეს უკვე მღვდელმთავარს, იცით რა საინტერესოა, რომ მას მოგძალება აქვს უკვე მისი, ის მღვდელმთავარია, მაგრამ როგორ მორჩილებას იჩენდა მაინც წმინდა ისე და ჯერ ვერ ბედავდა, მე არ ამაქვს ვის მადლი და ის ღირსებაო და არო მე გაკურთხეფო შენო და შენი ძალა დაგვანახეო. და წმინდა ისემ ივანე ზედაზნელი შიომღვიმელიც და იქ მასთან ყოფნი გაიყვანა წილკნიდან მორიდებით ქსნის მხარეს
იქით კენ საიდაც მდინარე ქსანი ჩამოდის, იქ მოახდინა საკვირველება დიდი სასაული, რომლითაც ისე წილკნელი არის გამორჩეული. თავისი კვერთხით მდინარე ქსნიდან გამოათრია კვერთხი და მორჩილად გამოყვა მდინარის წყალი და აი ესე კვერთხით ეს წყალი მოიყვანა წილკნის მიდამოებამდე. ეს ადგილები უწყლო იყო დიდგან, სიზნელი იყო წყლისა, გაჭირება იყო და როგორი ნიშანდობლივია, რომ წმინდა ისემ ისეთი სასწაული მოახდინა, რომელიც შემდგომ ნუგეში გახდებოდა ქვეყნისთვის, აქ ცხოვრებთათვის და ამით მათ განადიდეს უფალი და ირწმუნეს უფალი ჩვენი ესო ქრისტე. წმინდა ისე წილკნელი არის ხატი და სახე ჭეშმარიტი მორჩილებისა. მან იძულებით იტვირთა მღვდელმთავრობის პატივი, რადგან ადვილი არ არის ამ ქვეყნიურ პატივთან შეგუება. იგი სასწაულებს აღასრულებდა, სნეულებს კურნავდა და გაჭირვების გამო სასოწარკვეთის პირას მისულ ადამიანებს ნუგეშს სემდა. სასწაულთ მოქმედ მამას უფლისაგან წინასწარ ეუწყა ხორცთაგან განსვლის დღე. შეკრიბა მოწაფენი და ეკლესიის მსახურნი და არიგა ისინი, დალოცა, ეზიარა და უფალს შეავედრა სული. უფალო, ხელთა შენთა შევედრებ სულსა ჩემსა. ეს იყო წმინდანის უკანასკნელი სიტყვები. ღირსი ისე წილკნელის ნეშტი დაკრძალეს იქვე, წილკნის ღვთისმშობლის სახელობის ტაძარში. ღმერთმა არ მიუშალოს საქართველოს ჩვენს ხალხს წმინდა ისე წილკნელის ლოცვა და კურთხევა სეციური. ღმერთმა მისი ლოცვით მართალი სულიერობა იკანამდგიცოს და აღადგინოს ჩვენში.